მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც გაიშლება ოშო ძენ ტარო, ასეთ თემაზე. როცა ცუდად ხართ და ვერ გამოდიხართ მდგომარეობიდან, ვნახოთ, რა რჩევა აქვს თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. როგორც ხვდებით, ტარო ჩვენ გვესაუბრება სამყაროს ენით. სამყაროს რისი თქმაც უნდა თქვენთვის, აი იმას გვეუბნება ჩვენ ტარო. აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში თავს ცუდად გრძნობთ და ვერ გამოდიხართ მდგომარეობიდან. გინდათ რომ რაღაცა საქმე წამოიწყოთ, რაღაცას მოაბად თავი, მაგრამ არა. სულ გინდათ წოლა, ძილი, აპათია გჭირთ, სულ დეპრესიული ფიქრები, მოდუნებული ხართ, უსიცოცხლოდ ხართ. სიცოცხლე არ გინდათ, ხო? რანაირად შეიძლება, ეს ხო ნერვული სისტემაა. ეს ყველაფერი მოდის ჩვენი აზროვნებიდან, ჩვენი ემოციებიდან. რაღაცა მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა დაგროვდა. აი ეს ძალიან ისეთი უარყოფითი ნეგატიური ემოციები დაგროვდა თქვენს გონებაში და ამ გონებაში ჭირდება ახლა დაფერთვა და გასუფთავება, გესმით? აი ამ ნეგატიური ფიქრებისგან. როგორ უნდა გააკეთოთ ახლა ეს? ნახოთ, რა რჩევები აქვს ოშო ძენ ტაროს თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება ძალიან გამოგადგეთ ეს ინფორმაცია. შეიძლება ადამიანს ისეთი შეგრძნება ჰქონდეს, რომ თითქოს ჭაობში იძირება. ძნელია, ხო? ჭაობში იძირება და თავს ვერ შველი. არა და ამჩნევთ, რომ მიდიხართ უკან. აი ამ დროს საკუთარ თავს ისევ თქვენ თვითონ თუ არ უშველეთ, ვერავინ ვერ გვიშველით. ვერც ანტიდეპრესანტი. ანტიდეპრესანტი კიდევ უარესია. თანამედროვე ეგ მედიცინა მხოლოდ აი ასეთნაირად ფიქრობენ, უმკურნალონ ადამიანს, როცა აი ასეთ მდგომარეობაშია. ანტიდეპრესანტს უნიშნავენ. და რას ნიშნავს ეს, რომ ის ადამიანი შემჯდარია უკვე წამალზე და წამლის გარეშე ვეღარ იქნება. წარმოიდგინეთ. ის 6 თვე უნდა იყოს წამალზე. შემდეგ მოიხსნება ეს წამალი და ისევ გაგრძელდება. მაგრამ თვითონ ადამიანი ხომ არ იცვლება. არ იცვლება მისი აზროვნება, მისი მიდგომები გარკვეული საკითხების მიმართ, მისი ემოციები. ანტიდეპრესანტმა შეძლო, კი ბატონო, რაღაც ქიმიურად, თავისებურად წაეყვანა რაღაცა, დაეპროგრამებინა ეს გონება. მაგრამ თქვენ ხო რჩებით ისევ, ხო? ეს ძირითადი მიზეზი რომ არის ისევ თქვენში. იმიტომ გეუბნებით, რომ რასაც ადამიანი აი თვითონ უნდა, თქვენ თვითონ უნდა უშველოთ თქვენსას. აი წარმოიდგინოთ, თქვენ თქვენს თავს უნდა მოკიდოთ თმებში ხელი და უნდა ამოიყვანოთ თქვენი თავი ჭაობიდან. ეს თქვენ შეგიძლიათ. თქვენსაც შეეკითხეთ, აბა, ღონე გაქვთ? გრძნობთ ხელში ღონეს? გაქვთ სიარული? შეგიძლიათ? შეგიძლიათ. ლაპარაკი შეგიძლიათ? შეგიძლიათ. სმენა გაქვთ? გაქვთ. მხედველობა გაქვთ? გაქვთ. ესე იგი, ცოცხალი ხართ, ხო? როცა ცოცხალია არსება, ხო? ცოცხალი ორგანიზმი, ჩვენ ვართ ცოცხალი ორგანიზმები. როცა ცოცხალია ორგანიზმი, მას შეუძლია თავს უშველოს. როცა მოკვდება, მერე უკვე ყველაფერი გვიანია. ამიტომ ეცადეთ, სანამ ცოცხალი ხართ, რომ თავს უშველოთ. ჯერ კიდევ თქვენს ხელშია თქვენი აი შველის იარაღი, თქვენი საკუთარი თავის ხსნის იარაღი. არ დაემორჩილოთ თქვენს ფიქრებს, არ დაემორჩილოთ დეპრესიას, ადექით, იარეთ, გაისეირნეთ, გამოისეირნეთ. იარეთ ცურვაზე, მიიღეთ შხაპი სახლში, ხშირ-ხშირად დღეში 3 ჯერ მიიღეთ შხაპი და რაც მთავარია, პოზიტივი სარკესთან დადექით და გაიღიმეთ. გაიღიმეთ და საკუთარ თავს უთხარით, რომ მე ვარ ბედნიერი. სამყაროს ვუყვარ ვარ. რაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში, ყველაფერი ჩემს საკეთილ დღეოთ მოხდა, რომ მე რაღაცა მესწავლა, რომ მე რაღაცა გამეგო, რომ მე გავძლიერებულიყავი სულიერად. მესმის, ზოგჯერ ადამიანის ცხოვრებაში ისეთი რაღაცები ხდება, რაც გამოუსწორებელია, ხო? მაგრამ
ღმერთმა ჩათვალა საჭიროთ, რომ ჩვენ ვართ ისევ ცოცხლები და ვაგრძელებთ გზას. ამიტომ უნდა მივხედოთ ჩვენ თავს. ესე იგი, ესეა საჭირო სამყაროსთვის, რომ ჩვენ ისევ ვართ ცოცხალი. მოდით ნახოთ, აბა, როცა ცუდად ხართ და ვერ გამოდიხართ მდგომარეობიდან, როგორ ხედავს ამ სიტუაციას ტარო, როგორ ხედავს ამ სიტუაციას ტარო? მაპატიეთ, ცოტა გამიგრძელ და შესავალი. თქვენს მდგომარეობას როგორ ხედავს? თქვენს მდგომარეობას. თქვენ გონიათ, მე არ მაქვს ჩავარდნები? მაქვს. ცოცხალი ადამიანი ვარ, ცოცხალი ორგანიზმი ვარ. ემოციები, ჯერ მათ ტელევიზორიდან როგორი ინფორმაცია მოდის. ან შეიძლება საერთოდ ქუჩაში გასვლის წინ ადამიანმა სანთელი უნდა დაანთოს, რომ მშვიდობიანად დაბრუნდე სახლში. მანქანები როგორ დაქრიან? ჩემს თვალს წინ ამას წინათ ის იყო, რა ქვია, პერესტრელკები ქართულად როგორ ეძახიან, სროლები. კაცმა კაცი მოკლა ჩემს თვალს წინ სადღაც 10 მეტრში. ეს ხო არის ერთგვარი სტრესი ადამიანისთვის, ხო? უდიდესი სტრესია. ჩვენ არ ვართ დაცულები, საკმარისად დაცულები არ ვართ. ამაზე ჩვენ თვითონ უნდა ვიზრუნოთ. ჩვენ თვითონ, ჩვენს ინტუიციაზე, ჩვენს სიფრთხილეზე, ჩვენს გონიერებაზე უნდა ვიყოთ ჯამრთელად. ჯამრთელი საკვები უნდა მივიღოთ, უნდა გავიღიმოთ. პოზიტიურად უნდა განვეწყოთ სამყაროს მიმართ. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას. თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას. აქ ჩანს, თქვენ ხართ მიზანდასახული ადამიანი. მაგრამ რა არის იცით, ძალიან დიდ ენერგიებს ხარჯავთ, აი რაღაც მიზნის მისაღწევად. რა არის იცით, სურვილი არ უნდა აღემატებოდეს შესაძლებლობებს. შეიძლება ადამიანს ბევრი რამე უნდოდეს, მაგრამ არ ქონდეს აი ის მტკიცე ნებისყოფა, მტკიცე ნერვული სისტემა, ემოციები ფიზიკურად არ იყოს ძლიერი. თქვენი გამოფიტულობა ჩანს აქ. რაღაცას ვერ უძლებთ, რაღაცა სიტუაციას ვერ უძლებთ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. რაღაცა მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ნახეთ, ადამიანის მხრიდან თითქოს ღალატი, თითქოს იმედგაცრუება გაქვთ და ძალიან დიდი გულის ტკივილი. ეხლა ნუ სხვა რა გზა გაქვთ? ეხლა მიყვებით ცხოვრების დინებას და საკუთარ თავის გადარჩენაზე ნაკლებად ფიქრობთ, იმიტომ რომ ფიქრობთ, აი ფიქრობთ იმ სიტუაციაზე, რაც მოხდა და იმის ირგვლივ ტრიალებთ, აი ის აზრები გიტრიალებთ თავში სულ. ამოვიდა არკანი არაფერი. არაფერი ეს რა არის იცით, რომ აი თქვენზეა დამოკიდებული ყველაფერი, როგორ გააგრძელებთ გზას. როგორი იქნება ხვალინდელი დღე, როგორი იქნება ზეგინდელი დღე, ხო? ზეგ, მაზეგ, ერთი თვე, ერთი წელი, როგორი იქნება? თქვენზეა მთლიანად დამოკიდებული. თუ თქვენ გააგრძელებთ ასე დეპრესიულად, ესეთი მივარდნილი, აპათიურად, ადინამიურად, გამოცოცხლთ ცოტა. ცხოვრება ბრძოლაა. აი ნახეთ. და ამოდის კიდევაც კოშკი. კოშკი, რომელიც აცამტვერებს კიდევაც და ასუფთავებს კიდევაც. გესმით? ნეგატიურ ენერგიებს შესანიშნავად ასუფთავებს აი ეს არკანი, ცეცხლი, საერთოდ ზოგადად ცეცხლი. თუ გინდათ, რომ აი მაგათ ბიოველი გაიწმინდოს ნეგატიური ენერგიებისაგან, კარმული ვალებისაგან, სანთელი უნდა დაიდგათ ხოლმე. აი მაგათ ჩაისვათ დილით, ხო? დაიდგით სანთელი პატარა შანდლით, ეკლესიური სანთელი დაანთეთ. თუ თქვათ, ვინმემ დაცინვა დაიწყოს, დაიწყოს. ეს თქვენ ხო გეცოდინებათ, რატომაც აკეთებთ ამას? ცეცხლის ალი არის შესანიშნავი გამწმენდი ბიოველის. შესანიშნავი იხვევს ცეცხლის ალი აი ამ ნეგატიურ ბიოველს და ასუფთავებს ერთხელ, ორჯერ, სისტემატიური სახე მიეცით ამას. ოღონდ ფრთხილად სანთელი მარტო არ დატოვოთ და ხანძარი არ გაგიჩნდეთ. ნახოთ შემდეგ ეხლა რა იქნება. მოხდა რაღაცა, ნამდვილად მოხდა და ეს არის თქვენ
თქვენი ბიოველის გამწმენდის საშუალება, აი ეს, შვიდივე ენერგეტიკული არხი სუფთავდება. ამის მერე რა ხდება? კი ბატონო, რაღაცა გარკვეული პერიოდი უნდა გავიდეს. აი რო თქვენ ენერგოინფორმაციული ველი გაქვთ ახლა ისეთი, ცოტა არ იყოს დამძიმებული. დამძიმებული, როგორც ცაზე არ გაჩერდება შავი ღრუბლები და გადაყრის ქარი, ისე გადაივლის ესეც. და ნახეთ ჩანს თქვენი გამოდარება, სიხარული. თავარი ამის სურვილი იყოს. სურვილი კი თქვენს ხელშია. ეს სურვილი თქვენ უნდა გამოიჩინოთ. სიცოცხლის და ნაბიჯების გადადგმის სურვილი. აბა როგორ? თვითკვლელობა არ უყარს სამყაროს. ღმერთმა იცის და სამყარო მიცის, როდის წაგუყვანს. ამიტომ ნუეცდებით, რომ აი ესეთნაირად დაისაჯოთ თქვენი თავი და ესეთნაირად დაიტანჯოთ თქვენი თავი რაღაც დარდებში. მოდით ახლა შევეკითხოთ, მე მაინტერესებს თქვენი მიზნები. რა გაქვთ მიზნად და რა რისი გაკეთება ვერ შეგიძლიათ, აი ამ რაღაც აპათიის გამო. იმიტომ რომ შემოვიდა ესეთი შეკითხვა. ძალიან ცუდად ვარო და ვერ გამოვდივარ მდგომარეობიდანო. ვნახოთ, რისი გაკეთება უნდა ამ ქალბატონს და რა არის პერსპექტივა, როგორია პერსპექტივა მისთვის. და არა მარტო მისთვის, ვინც არის აი ასეთ მდგომარეობაში, მთავარია თქვენ დააძლიოთ აი ეს რაღაცა სატანური, ეს დემონური მდგომარეობა. თქვენ იმყოფებით დემონური ზეგავლენის ქვეშ. აი ფიქრებით, ვერერებით ამ ფიქრებს, ტრიალებს, ტვინში ტრიალებს, გაყარეთ ეს ფიქრები, გაყარეთ. დღეში რამდენჯერმე ჩაატარეთ ესეთი ვარჯიში. ან წამოწეგით, ან დააჯეგით ესე და თვალები დახუჭეთ. და ერთი წუთი მაინც ეცადეთ, რომ ყველანაირი ფიქრი მოიშოროთ თავიდან. შესაძლებელია ეს, აბსოლუტურად შესაძლებელია. მეც მეგონა, რომ ვერ შევძლებდი. აი ესე დახუჭავთ თვალებს და საკუთარ თავს ეუბნები, რომ არაფერზე არ ვფიქრობ და მართლაც ისეთ სიმშვიდეს იგრძნობთ. ისეთ სიმშვიდეს, რაც უფრო დიდხანს დაყოვნდებით ამ სიტუაციაში, უფრო მეტად გასუფთავდება გონება აი ამ ნეგატიური აზრებისგან. თქვენ აღარ დაგჭირდებათ აღარც წამლები, აღარც დამამშვიდებლები, წნევაც დაგიწევთ და აქტიური გახდებით, აქტიური შრომის უნარიანი. გააკეთეთ ეს. ეს არის მედიტაციური ტექნიკა, ჩვეულებრივი აღმოსავლური მედიტაციური ტექნიკა. დახუჭეთ თვალები, მოდუნდი, მოეშვით, არა, მოდუნება არ გვინდა, მოეშვით. რამდენადაც ადამიანები ძალიან სპაზმიურები ვართ, ძალიან. ეს ინფორმაციები, რასაც ვიგებთ, რაც ხდება ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩვენ გვანერვიულებს და სპაზმიურები ვხდებით. სტრესია, სპაზმი არის ცხოვრებისული სტრესი. ყოველდღიურ ცხოვრებაში ადამიანი არის ძალიან სტრესული. ჯერმათო ფასებს რო ვიგებთ, რომ ყველაფერზე ფასები იზრდება. ესეც ერთგვარი სტრესია. ამიტომ საჭიროა, რომ ეს მედიტაციური ტექნიკა ჩართოთ, რომ ორგანიზმი არ გადაიწვას უბრალოდ. არ გადაიწვას და არ გადაიღალოს და არ გამოიფიტოს. იძინეთ, ეცადეთ, რომ ფიზიოლოგიური ძილი მოიწესრიგოთ, აი ესეთი სიმშვიდით. მოდით ნახოთ ახლა თქვენი დასახული მიზნები, რასაც თქვენ გეგმავთ. როგორ ხედავს ოშოძენტარო, რას გეგმავთ და რაში გეშლებათ ხელი აი ამ თქვენი აპათიით? რომ აი უღონობას გრძნობთ, უღონობას, სულ გინდათ, რომ მიწოლილი იყოს, სულ გინდათ, რომ იჯდეთ, რაღაცნაირად ესე ფიქრებში მიდიხართ. აი ეს ფიქრები არის ერთგვარი დემონური ანკესი, რომელსაც თქვენ ძალიან ადვილად წამოეგებით ხოლმე. არა მარტო თქვენ, მეც. მაგრამ მე ვინაიდან ვიცი ახლა ეს, როგორც გავფანტო ეს ფიქრები, ხშირად მიწევს ხოლმე აი ესეთი მედიტაციურ მდგომარეობაში გადასვლა. დავხუჭავ ხოლმე თვალებს და ვცდილობ, რომ გავფანტო ეს ფიქრები. აი ესეთნაირად. კარგით. ეხლა თქვენი ფიქრები, რისი გაკეთება გინდა სამომავლოდ და რაში გეშლებათ ხელი? რატო გრძნობთ თავს? მარტო გრძნობთ თავს და უიმედოთ.
აი ეს განერვიულებთ თქვენ, მაგრამ ნახეთ რა ხდება. არის პერსპექტივა, არის შანსი, სიყვარული თქვენ სირბლივარი, გულის ენერგეტიკული არხი მუშაობს უმაღლეს დონეზე ჰარმონიულად. ყველაფერი არ არის დამთავრებული და თუნდაც იყოს დამთავრებული, თქვენს ხელთ არის რომ გააგრძელოთ. გააგრძელოთ, ძველი თუ არ იქნება, ახალი შემოიყვანეთ ცხოვრებაში, სიხარულები, სიყვარული. ახალი, ახალი. ის ძველი რაც მიდის, ის თავის რაღაცა გარკვეული დრო აქვს იმას. აი თავის დროს მოჭამს და მიდის ის ძველი რაც არის. ეს შეიძლება ეხებოდეს ურთიერთობას, შეიძლება ეხებოდეს კარიერულ წარმატებას. ის რაღაც საჭიროა, რომ აი იქ დამთავრდეს და გადის. მე უნდა დაიწყოთ ახლიდან. პესიმიში კი არ უნდა ჩავარდეთ. აი ნახეთ, თქვენი ცხოვრება ახლა ასეთნაირად ჩანს. ვერაფერს ვერ აკეთებთ და მიყვებით ცხოვრების დინებას. მშვენიერია. დამშვიდით, დაწყნარდით, გაწონასწორდით და მიყვებით ცხოვრების დინებას. აი ეს წყალი, ნახეთ, მდინარეს მიყვებით, ხედავთ? მდინარე, რომელიც შეგიძლია თავისუფლად ენდოთ რაღაცა პერიოდი, რაღაცა პერიოდი და მეორე ნაპირზე რომ გახვალთ, ხო? აი დინების მიყოლა. ეს არის ემოციებთან დაკავშირებული. ემოციები დაიმშვიდეთ და პირობას გაძლევთ, აი პირობას გაძლევთ. სიმშვიდე შეინარჩუნეთ, გააკეთეთ ის მედიტაციური ტექნიკები, ეს ფიქრები მოიშორეთ თავიდან, გაიღიმეთ ყოველდილით და საკუთარ თავს უთხარეთ, რომ სამყაროს ვუყვარვარ მე. ღმერთს ვუყვარვარ მე. ჩემ ფარველ ანგელოზებს ვუყვარვარ მე. ჩემი ფარველი ანგელოზები ზრუნავენ ჩემზე. აი ეს სიტყვები წარმოთქვით. დღეში რამდენჯერმე, სიარულის დროს, საქმის გაკეთების დროს, ჩემი ფარველი ანგელოზები მაძლევენ ენერგიას, მე ვარ ენერგიული, ენერგიული, ხალისიანი. უთხარით თქვენს თავს, ეს არის აფირმაციები და შეგემატებათ ენერგიები. დამშვიდით, დაწყნარდით და ნახეთ როგორ იქნებით. ძალიან მალე. აი ნახოთ აბა შემდეგ. მოდუნება, მოშვება, ესა მოდუნება თქვენ არაფერს არ მოგიტანთ. სწორედაც რომ მოდუნებული ხართ, ეს არ არის მოშვება. შვება არის სხვა რაღაცა, შვება არის თავისუფლება, მაგრამ მოდუნება ეს არის დუნე. მოდუნება როცა ადამიანს არაფერს აკეთება არ სურს, მაგრამ მოშვება, შვება ეს არის რომელიც რაღაცა პერიოდი თავს აძლევს უფლებას რომ განთავისუფლდეს ყოფითი პრობლემებისგან, ყოფითი ფიქრებისგან. აი ეს არის მოშვება. თქვენთვის აუცილებელია მოშვება. სამყაროს თანადგომა ჩანს, აქ ცხრიანი ციფრია, ციფრი 9. აი ნახეთ, თქვენი მოთბინებით. მოთბინებით ძალიან კარგ რაღაცას მიაღწევთ. ამოვიდა 7-იანი. ციფრი 7. იყო ნამდვილად თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი პერიოდი, გადაგილი სტრესული პერიოდი და აი ამ პერიოდს ნახეთ რა მოყვება ახლა. ეს არის პერიოდი ახალი ურთიერთობის დაწყების. არ არის გამორიცხული რომ აი სულ რაღაცა ცოტა ხნის წინ თქვენ რაღაცის მიმართ გამოიჩინეთ, რა იცით, თითქოს უფრო მეტი გინდოდათ. უფრო მეტი და დაკარგეთ მცირეც კი. მიხვდით, რას გამბობ? აი რაღაცაში მეტობა გამოიჩინეთ, აი მინდა უფრო მეტი მინდა, რაღაც მეტი მოთხოვნილება გამოიჩინეთ რაღაცის მიმართ და დაკარგეთ არა მარტო ის მეტი, დაკარგეთ მინიმალურიც. შემდეგ მოდის ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში და ახალი ენერგიები. აი ნახეთ, ახალი ენერგია რომელიც თქვენ აგავსებთ. ეს არის შემოქმედი, რომელიც თქვენს გვერდით არის. მადლი ღვთისა, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ ენერგიით ავსებაში. რა თქმა უნდა, თქვენი დახმარებით ეს თქვენ უნდა მოინდომოთ. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს გაშლაც, ეს ჩემი საუბარიც შეიძლება თქვენ დაგეხმაროთ და დაგეხმარებაც აუცილებლად შეიძლება არა, ნამდვილად დაგეხმარებათ. იმიტომ რომ აქ ჩანს, აი თქვენ თითქოს ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, გაძლიერებული ხართ. ასმაგად გაძლიერებული. და ჩვენ რაზე ვსაუბრობთ, როცა ცუდად ხართ და ვერ გამოდიხართ მდგომარეობიდან. მდგომარეობიდან გამოსვლის პერსპექტივა.
მდგომარეობიდან რა თქმა უნდა ჩანს გაშვება წარსულში, წარსულში მიდის ეს თქვენი აპათია და პასიურობა, უმოქმედობა და ნახეთ გრძელდება თქვენი მოგზაურობა ცხოვრებაში. რა თქმა უნდა ასეც უნდა იყოს, ცოცხალი ადამიანი უნდა იბრძოდეს ახალი ახალი და სიახლეებისთვის და ბედნიერებისთვის, ბედნიერებისთვის. რაც გადაგივლიათ ცხოვრებაში, გაითვალისწინეთ ეს ყველაფერი, იგივე შეცდომებს უნდა უშვებთ. ოღონდ ხო? იგივე შეცდომებს, იმიტომ რომ რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, ეს იყო სამყაროსმიერი გაკვეთილები. დაიმახსოვრეთ მისგან მხოლოდ საჭირო ნიუანსები, რომელიც თქვენ გამოგადგებათ სწორად ნაბიჯების გადადგმაში. და ვნახოთ ახლო პერიოდში როგორ ხედავთ აბა თქვენ. ახლო პერიოდში ხედავთ დამშვიდებულს, გაწონასწორებულს. გაწონასწორებულს და კიდევ ერთი რჩევა მაქვს. თქვენი მორალურობა ჩანს აქ, რომელიც ძალიან გამძიმებთ, იცით, მორალურობა, რომელიც ისე ჩამოგაბერებთ, ისე ჩამოგაბერებთ, რომ ვერც კი მიხვდებით, აი ეს წლები ისე გაგივათ, აი ამ თქვენ მორალურობაში. ეხლა რას ნიშნავს მორალურობა? არა, იმას როგორ გავაკეთებ, ამას როგორ გავაკეთებ, არა, ეს ჩემი არ არის, ამას მე ვერ გავაკეთებ, შეიძლება შენ გააკეთო, მაგრამ მე ვერა. აი რაღაც აი ესეთი ტიპი ხართ, იცით? მე ახლა არ ვამბობ, რომ თქვენ უზნეო ნაბიჯები გადადგათ ან მოიპაროთ რამე, აქ არ არის მაგაზე საუბარი. უბრალოდ არის ლაპარაკი იმაზე, რაც თქვენ გეკუთვნით, რომ იმაზე უარი არ თქვათ. აი ეს არის ზედმეტი გადაჭარბებული ჩარჩოებში მოქცევა თქვენი თავის, ხო? ეს უკვე გადაჭარბებულია. სამყაროს არ უყვარს გადაჭარბებული აი ესეთი რაღაცა მოქმედებები. ზომიერება კი, მაგრამ გადაჭარბებული არა. თქვენს თავს ნუ უწესებთ რაღაცა კანონებს, რაღაცა რეჟიმებს, რაღაც ზედმეტ რეჟიმებს ნუ უწესებთ. აქ ჩანს ის, რომ თქვენ თავს ძალიან ბევრ რაღაცა წინააღმდეგობებში აქცევთ, როგორ გითხრათ, აი გიცოსებში ხართ მოკლედ რა, თქვენი რაღაცა მორალურობით და თქვენი აი ამ მიდგომებით, არასწორი მიდგომებით, იცით, რაღაცა საკითხების მიმართ არასწორი მიდგომებით. ლაითად შეყედეთ ყველაფერს. დაუშვოთ ადამიანს არ უნდა თქვენთან ყოფნა, ხო? გაუშვით. გაუშვით თავის გზაზე. ნუ დაგწყდებათ გული. სამყარომ ალბათ ესე ჩათვალა, საჭიროდ რომ ის წასულიყო, მიეცით საშუალება წავიდეს ადამიანს. ერთმანეთის თავისუფლებას უნდა ვცეთ პატივი. არ უნდა გაუშვით, არ გინდათ გაეშვით. და გააგრძელეთ თქვენ თქვენი გზა. აი აქ ჩანს თქვენი გაწონასწორებულობა, თქვენი დამშვიდება, თქვენი სული სიმშვიდე. რაღაცას იგებთ თქვენ, რაღაცას ახალს, ძვირფას აი ამ განსაცდელიდან. ძვირფას, რაც თქვენი სულიერი სიმშვიდისთვის გამოგადგებათ. ისეთი ჰარმონიული არკანი ამოვიდა ეხლა ეს. ისეთი, რომ აი სასწაული სამყაროსთან დაახლოვებული, აი სადღაც აგარაკზე ხართ თითქოს. აი კარგი იქნებოდა თქვენთვის მართლაც დასვენება. ძალიან კარგი იქნებოდა აი ესეთ ბუნების წიაღში, სიმწვანეში. თქვენ სუფთასულის ადამიანი, ნახეთ სამყაროს როგორ უყარხართ, შეხედეთ. სამყაროს როგორ უყარხართ. მეშვიდე ენერგეტიკული არხი არის, ჰარმონიულად მუშაობს. გვირგვინოვანი ჩაკრა, სუფთასულის ადამიანი, თქვენ ხელისგულზე გატარებთ სამყარო. და ამ თქვენი ფიქრებით ნუ დაიმძიმებთ თავს. გაიღიმეთ, კიდევ და კიდევ გეუბნებით, გაიღიმეთ, პოზიტიურად შეხედეთ თქვენ ცხოვრებას, რაც არ მოგწონთ, გაუშვით, რაც მოგწონთ, დაიტოვეთ. ანუ როგორ რაღაცა, იცით, აი მაგალითად ვიყიდეთ ხორცი და ვატარებთ ხორცაკეთ მანქანაში. სანამ ხორცაკეთ მანქანაში გავატარებთ, ხო, რჩება რაღაცები, ხო, ვარჩევთ რაღაცა კანები, ზარღვები რაღაცები, ესენი აქეთ გამოყვა. ვატარებთ, გამოვიდა ხორცი, ხო? რაც საჭიროა, აი ესე უნდა გადაამუშავოთ თქვენი ცხოვრება. ესე გადაფასება უნდა მოახდინოთ თქვენ ცხოვრებაში. რაც მოხდა, იმან თქვენ გაგაძლიერათ, სულიერად გაგზარდათ, დაგაფიქრათ, ხო? რომ აი ასე მოხდა. შეიძლება იგივე რაღაცები სხვისთვის არაფერი არ ყოფილიყო, აბსოლუტურად არაფერი, მაგრამ თქვენზე იმოქმედა, თქვენ დაგინგრიათ ცხოვრება. ხო ხდებით? ესე იგი, შეუსაბამობაში მოხვდით თქვენი რაღაც კონკრეტულ სიტუაციასთან მიმართებაში.
ესე იგი ეს თქვენთვის საჭირო იყო ეს რაც მოხდა. მოდი ძალიან ბევრი გამიგრძელდა ეხლა ეს და შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან ბევრი ლაპარაკი გამოჩნდეს და მე შევყევი ამ თემას, იმიტომ რომ ეს მეც მეხება. სხვათაში ჩემთვისაც სუსტი წერტილია, აი ეს ანალოგიური სიტუაცია, რასაც თქვენ განიცდით ეხლა, როცა ცუდად ხართ და ვერ გამოდიხართ მდგომარეობიდან. მეც მქონია ასეთი პერიოდები. ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება, გაიღიმეთ. ახალი მშვენიერი დღე დაიწყო, ნახეთ როგორი მზიანი ამინდია. გაიღიმეთ, გაუღიმეთ მზეს, ცას, მცენარეებს. იღოლიეთ სახლში პატარა ლეკვი ან ფისო. ცხოველები ხო სუფთა სულის არსებები არიან, სუფთა სულის, უბოროტო, უბოროტო. ჩვენ მათგან ბევრი გვესწავლება სხვათა შორის. ადამიანმა ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ ცხოველებისგან, აი ეს სისუფთავე. სულზე მაქვს საუბარი, სულის სისუფთავე. ცხოველი თუ იცავს თავს, იცავს მხოლოდ თავის გადასარჩენად, თორემ მას ბოროტება არ გააჩნია. არ არის ის ბოროტი. და როგორი მეგობრობა შეუძლიათ, ესეც უნდა ვისწავლოთ ცხოველებისგან. იყოლიეთ სახლში, ეზო თუ გაქვთ, მაგას რაჯობია კიდევ პატარა ლეკვი მიიყვანეთ. მადლსაც გაწევთ, გაიზრდება, გადაარჩენთ ერთ სულდგმულს, თქვენი მფარველობის ქვეშ იქნება, რაჯობია ამას. იზრუნეთ მცენარეებზე, ცხოველებზე. თქვენ სულს სჭირდება სიფაქიზე, გაიფაქიზეთ სული. უსიყვარულობა გაქვთ თქვენ. უსიყვარულობა, ეს არის სულის დაავადება. გაიღიმეთ, როცა სიყვარულია გულში, იქ დაავადება ვერ დაიბუდებს. სიყვარული გადაარჩენს ყველას. ეს რომ ადამიანებს ესმოდეთ, მაშინ იქნებოდნენ სულ სიყვარულში. სიყვარული უნდა გაიგოთ კარგად, ეხლა ქალის და მამაკაცის სიყვარულზე არ ვსაუბრობ მე. სიყვარული არის ყველაფრის მიმართ. ცენარის მიმართ, ფოთლის მიმართ, ბუნების მიმართ, სიცოცხლის მიმართ, საკუთარი თავის მიმართ. კარგით. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. რატომ გეუნებით ახლა ტელეფონის ნომერს? იცით რა არის? მინდა რომ აი ასეთი საუბრებით ვიღაც ადამიანები გადავარჩინო. ეს არ არის მარტო მომსახურება, ვისაც ჩემთან ქონია გასაუბრება, ეს არ არის მარტო ტაროს გაშლა. ჩვენი საუბარი არის ფსიქოლოგიური საუბარიც. ვიღაცას ძალიან დიდი ტვირთი აქვს, ვიღაცა ძალიან ცუდად გრძნობს თავს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ. აუცილებელია ტაროს მიმართ. ეს აი დაუწერელი კანონი, რომ ტაროს აი ამ ინფორმაციის გაღებაში მადლიერება უნდა გადავუხადოთ. თქვენც, მეც. ეს მადლიერება ჩემთვისაც კარგია და მისაღები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოტივაცია იზრდება ჩემში, რომ აი ყოველდღურად აი ესეთი ხალისი მემატება, რომ გავშალო ხოლმე. სრულიად უფასოდ თქვენთვის და ვისაუბრო თქვენთვის სხვადასხვა თემებზე. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს არხის განვითარებისთვის. რამდენადაც YouTube-ი ამოწმებს ვიდეოების წარმატებას და წარუმატებლობას განსაზღვრავს ლაიქების რაოდენობით. მინდა გიწუროთ, წარმატებული დღე, წარმატებული დღეები, წარმატებული ცხოვრება, ბედნიერი დღე, ბედნიერი დღეები და ბედნიერი ცხოვრება. გაგმართლებოდეთ ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. რაც შეეხება აპათიას, ეხლავე გაიღიმეთ და გაიხსენეთ ხოლმე ეს ჩვენი საუბარი, გააკეთეთ ხოლმე ის ტექნიკა, მედიტაციური ტექნიკა, რომელიც გასწავლეთ და ნახავთ თქვენ როგორ იქნებით. მომავალ შეხვედრამდე.